მოგვი ჩვენ სტუმარს მაკა ბოჭორიშვილი პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე შემოგვიერთდება. მოგესალმებით ქალბატონო მაკა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. საქართველოს მიერ ევროკავშირის 12 რეკომენდაციის შესრულებაზე გაიმართა და მიმდინარეობს მსჯელობა დღეს კონფერენციაზე, რომლის ერთ-ერთმა მონაწილემ ევროკავშირის ელჩმა დღეს გააკეთა ასეთი განცხადება. ჰერჩინსკიმ გამოთქვა იმედი, რომ საქართველო მიიღებს სტატუსს, თუმცა აუცილებელია მეტი პროგრესი რეკომენდაციების შესრულების კუთხით. მეტი პროგრესისკენ მოწოდება რამდენად ემთხვევა ხელისუფლების შეფასებას 12 პუნქტის შესრულებასთან დაკავშირებით და ამ განცხადებიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, რა მოლოდინი აქვს ახლა ევროკავშირს საქართველოსგან? მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მეც გავიზიარებ ამ იმედს, რომელიც გამოთქვა ევროკავშირის ელჩმა საქართველოში, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს დეკემბერში. რაც შეეხება იმას, თუ რა არის კიდევ გასაკეთებელი და რა არის ის მეტი, რაც არის გასაკეთებელი, ამის ერთ-ერთი პასუხი არის დღევანდელი კონფერენციაც. ევროკავშირში ინტეგრაცია ეს ვერ იქნება მხოლოდ ხელისუფლების პასუხისმგებლობა და ვერ იქნება მხოლოდ ხელისუფლების ვალდებულება. ამას გვეუბნება ზუსტად ის რეკომენდაციებიც, რომელიც თავად ევროკავშირმა გასცა საქართველოსთან დაკავშირებით. ეს არის როგორც ქართული პოლიტიკური სპექტრის მთლიანად პასუხისმგებლობა და ვალდებულება იზრუნოს საქართველოს ევროპულ მომავალზე, ასევე სამოქალაქო საზოგადოების, რომელიც დღეს წარმოდგენილია დღევანდელ კონფერენციაზე და რომელიც წარმოადგენს იმ საზოგადოებას და აქვს ის ამბიცია, რომ წარმოადგენს იმ საზოგადოებას, რომლის უმეტესობასაც უდიდეს ნაწილს სურს ევროკავშირში გაწევრიანება. ეს უნდა იყოს და არის ერთიანი ძალისხმევა, ერთიანი მიზანი, ჩვენი საერთო მიზანი, იმისათვის, რომ წინ წავიწიოთ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე და უფრო და იმედიანად ვიყოთ დეკემბრის მოლოდინებთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენი კანდიდატის სტატუსის საკითხი იქნება განხილული ევროკავშირის წევრების მიერ. აი, ჩართულობაზე სხვა პარტიებისა და სამოქალაქო სექტორის აუცილებლად ვისაუბრებთ, უბრალოდ მინდა დავაკონკრეტო იმ მიმართულებებზე ამ 12 პუნქტიდან, რაზეც არის მოლოდინი, რომ ევროპამ უნდა დაინახოს მეტი პროგრესი და წინსვლა. როგორ უნდა გაგრძელდეს მუშაობა? არის ხომ რამდენიმე ასეთი პუნქტი და აი მაგალითად ფართო სასამართლო რეფორმა და დეოლიგარქიზაცია, თუნდაც რაზეც დღეს თქვენმა კოლეგებმა აღნიშნეთ, რომ მეტი კონკრეტიკაა საჭირო თავად ევროკავშირისგან. ჩვენ რა თქმა უნდა ვაგრძელებთ კონსულტაციებს ევროკავშირის შესაბამის სამსახურებთან იმისათვის, რომ უფრო მეტი ინფორმაცია და უფრო მეტი აღქმა გქონდეს იმ რეკომენდაციების, რომელიც გაიცა საქართველოსთან დაკავშირებით, განსაკუთრებით იმ შეფასებების მოსმენის შემდეგ, რომელიც მოვისმინეთ რამოდენიმე კვირის წინ ევროკომისარი ვარხეის მიერ. რამაც ერთგვარად მეტი სინათლე შემოიწია იტანა ამ პროცესში, ასე ვთქვათ, და უფრო თვალსაჩინოდ დაგვანახა, თუ რა რეკომენდაციებზე შეგვიძლია ჩავთვალოთ მუშაობა დასრულებულად და რა მიმართულებით შეიძლება ვიზრუნოთ, ვთქვათ, უფრო მეტი ნაბიჯების გადასადგამად. რა თქმა უნდა, არის ისეთი რეკომენდაციები, რომელიც გულისხმობს უფრო, ასე ვთქვათ, გრძელვადიან პერსპექტივაში მათი შესრულების დინამიკის დაკვირვებას თუ შესრულებას, მაგრამ როგორც პარლამენტის წარმომადგენელი, პარლამენტის მხრიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკანონმდებლო კუთხით საქართველომ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ევროკავშირის მიერ გაცემული რეკომენდაციებისთვის ეპასუხა და ყველა რეკომენდაციაზე გქონოდა, ასე ვთქვათ, შესაბამისი ნაბიჯები გადადგმული. რაც თქვენს მიერ ნახსენებურ თემას შეეხება, სასამართლო რეფორმა სთან დაკავშირებით, ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა საქართველოს პარლამენტში საკანონმდებლო კუთხით და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით ასევე მუშაობის და კონსულტაციების გაგრძელება იმისათვის, რომ როდესაც ვთქვათ რაღაც რეკომენდაციაზე საუბარი ან რეკომენდაციას მივიღებთ, უფრო მეტად ვიცოდეთ რა იგულისხმება, რა ნაბიჯების გადადგმა იგულისხმება, იმიტომ რომ არსებობს ხანდახან გუნდობანება შეფასებებს შორის, მაშინ როდესაც ჩვენ ხედავთ, ასე ვთქვათ, პროგრესს და ამავდროულად კეთდება, ვთქვათ, რეკომენდაციები, რომ ამ მიმართულებით კიდევ რაღაც არის გასაკეთებელი. რა თქმა უნდა, მეტი სიცხადე აქ საჭიროა და ამ მიმართულებით გრძელდება კიდევ კონსულტაციები ევროკავშირის მხარესთან და გავაგრძელებთ მუშაობას.
დეოლიგარქიზაცია ამ თემაზე არაერთხელ გვისაუბრია და ძალიან ბევრს საუბრობ. ეს არის თემა, რომელიც საკმაოდ ბუნდოვანებას იწვევს იმ თვალსაზრისით, რომ ერთის მხრივ ევროკავშირის რეკომენდაცია გულისხმობს ჩვენი აღქმით თავისთავად პერსონალიზირებულ მიდგომას ამ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა ამავდროულად ჩვენ ნახეთ ვენეციის კომისიის დასკვნები, რეკომენდაციები საქართველოს კანონის პროექტთან დაკავშირებით დეოლიგარქიზაციაზე, რომელიც უფრო მეტად სისტემური მიდგომას ემხრობა, რაც გაიზიარა ევროკომისიამ. შესაბამისად ჩვენც ამ მიმართულებით ვაგრძელებთ მუშაობას და უფრო მეტი სიცხადე, რა თქმა უნდა, კარგი იქნება გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ხშირად რეკომენდაციებთან დაკავშირებული საკითხები ხდება სპეკულაციის საგანი თუ სხვადასხვა მანიპულაციების საგანი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, პოლიტიკურ დებატებში, და იმისათვის, რომ მსგავსი, ვთქვათ, ავიცილოთ თავი და არა მარტო საქართველოში, ჩვენ ხშირად გვესმის ევროპარლამენტარების მხრიდან გარკვეული მოსაზრებები ან მოწოდებები ისეთ საკითხებზე, რომელიც პირდაპირ უკავშირდება სწორედ ამ რეკომენდაციებს. შესაბამისად, გაუგებრობების თავიდან ასაცილებლად და მანიპულაციების თავიდან ასაცილებლად, რა თქმა უნდა, უკეთესი იქნება, თუ მეტი სიცხადე გვექნება კონკრეტულ რეკომენდაციებთან დაკავშირებით. კი, ბატონო. ახლა საინტერესოა ისიც, რა აჩვენა დღევანდელმა შეხვედრამ სამოქალაქო სექტორსა და ოპოზიციურ პარტიებთან თანამშრომლობის კუთხით. რა პერსპექტივა? უნდა ველოდოთ, რომ 12 რეკომენდაციის, ვთქვათ, ბოლომდე მიყვანის პროცესი შეფასების ეტაპამდე დარჩენილ თვეებში უფრო ინკლუზიური შეიძლება გახდეს, თუ ძალიან გულუბრყვილობა იქნებოდა ასეთი მოლოდინი? მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს პროცესი, რაც დღემდე წარიმართა საქართველოს პარლამენტში, არ იყო ინკლუზიური. მას არ აკლდა ინკლუზიურობა, თუმცა რა თქმა უნდა, მეტი ჩართულობა, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, და არა მხოლოდ ჩართულობა, მეტი პასუხისმგებლობით ჩართულობა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ წაგვადგებოდა და მხოლოდ და მხოლოდ სიკეთს მომდანი იქნება ამ შემთხვევაში საქართველოსთვის და ასევე სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. კეთილსინდისიერი ჩართულობა ამ პროცესში, როდესაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ვმუშაობთ სხვადასხვა რეკომენდაციებზე თუ რეფორმაზე, რომელიც დაკავშირებულია საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციასთან. აქ მთავარია, რომ ამ თემის გამოყენება პოლიტიკური ბრძოლის ინსტრუმენტად ნაკლებად მოხდეს, რასაც ძალიან ხშირად იყენებს ჩვენი ოპოზიცია, და ფაქტიურად პოლიტიკური ბრძოლის იარაღად მხოლოდ ეს საკითხი აქცეული დღეს ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში. აი ეს, რომ ასე ვთქვათ, ნაკლებად ხდებოდეს და უფრო მეტად ვერთიანდებოდეთ ამ საკითხებზე, რაც უკავშირდება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციას და კეთილსინდისიერად ხდებოდეს მონაწილეობა ამ პროცესში, რა თქმა უნდა, ეს მხოლოდ წაგვადგებოდა და ასე არ დააზიანებდა ქვეყნის ინტერესებს. ქალბატონო მაკა, რაც შეეხება თემას, რომელიც ბოლო ერთი კვირაა მთავარი პოლიტიკური საკითხია, ეს არის ფარას საფუძველზე გასაჯაროებული დოკუმენტები და ამ დოკუმენტებით მიღებული ინფორმაცია. რა აჩვენა, აი რომ შევაჯამოთ ამ დოკუმენტების გასაჯაროებამ, რამდენად შეძლო აი ამ ფართომასშტაბიანმა კამპანიამ მიზნის მიღწევა ერთი მიმართულებით, კონკრეტულად სააკაშვილის გარშემო საერთაშორისო საზოგადოებრივი აზრის შექმნა და გამყარება, რომ მას შეიძლება საფრთხე ემუქრებოდეს საქართველოში? ხო, რა იყო და რა არის ამ კამპანიის მიზანი? ეს არის აქ მთავარი და რა წარმატებაზე ვსაუბრობ. შეიძლება აქ მეტი, ასე ვთქვათ, ხმაური გამოიწვია საერთაშორისო სცენაზე სააკაშვილის გარშემო, შექმნა რაღაც აღქმები, თუმცა მეორე მხარე, რაც არის თანმდევი ამ კამპანიის, ეს არის საქართველოს ინტერესები, საქართველოს რეპუტაცია, რაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად ზიანდება. ჩვენ თუ გადავხედავთ ბოლო პერიოდის საერთაშორისო მედიას, პრესას, თუ რა მიმართულებით ხდებოდა საქართველოს გაშუქება, საქართველოსთან დაკავშირებული საკითხების გაშუქება, და შემდეგ თუ კარგად ჩავიხედავთ ფარასში გამოქვეყნებულ დოკუმენტებში, შევხედავთ, რომ ძალიან დიდი კავშირი არის იმ მედია კამპანიასა და ამ ლობისტურ საქმიანობას შორის, რომელიც დღეს უკვე ცხადია, რამაც მნიშვნელოვნად დააზიანა საქართველოს ინტერესები
და რეპუტაცია. ჩვენ არაერთხელ გვსმენია, რომ არსებობს რაღაც აღქმები საქართველოსთან დაკავშირებით, რაც ხელს უშლის, ასე ვთქვათ, საქართველოს იმ მიზნების მიღწევაში, რაც ქვეყანას აქვს. ამ შემთხვევაში მე ვსაუბრობ ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესზე, ვინაიდან ჩვენ დღემდე არ მოგვისმენია რაიმე ესეთი საფუძვლიანი განმარტება, თუ რატომ არ მიიღო მაგალითად საქართველოს კანდიდატის სტატუსი. და როდესაც ამაზე ვსაუბრობ, ერთადერთი რაც გვესმის არის რაღაც მითიური აღქმების შესახებ მითითებები. აი ეს აღქმები სწორედ ხალიფდება მსგავსი საქმიანობებით. ჩვენ მიხილეთ არაერთი ევროპარლამენტის რეზოლუცია, რომლის უკანაც როგორც ირკვევა, ასევე ლობისტური საქმიანობა იდგა და ასევე საკმაოდ მნიშვნელოვან ქმედებებზეა საუბარი, რომელიც განხორციელდა ამ კამპანიის ფარგლებში. აი ამაზეა საუბარი. რა იყო ამ კამპანიის მიზანი? იყო მიზანი, რომ სააკაშვილის გარშემო ყოფილიყო ცნობიერება ამაღლებული საერთაშორისო საზოგადოების, თუ ამ პროცესში მაქსიმალურად დაზიანებულიყო საქართველოს ინტერესები? შეაფერხა საქართველოს ევროპული, ხო, აი შეაფერხა ამ კამპანიის შექმნილმა წარმოდგენებმა საქართველოს ევროპული გზა? ითქვე ხშირად გიწევდათ ევროპარლამენტში, ხო, ევროკავშირის სხვა სტრუქტურებსა თუ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში ვიზიტები, და გიწევდათ ხოლმე აი ამ ლობიზმით შექმნილ საზოგადოებრივ აზრთან გამკლავება? და თუ ეს ასე იყო, ახლა რა ინსტრუმენტია აი ამ ინფორმაციის ცოდნა თქვენთვის? რა თქმა უნდა, ეს ყველას გვიწევს. რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ აღქმებზე ან საუბრობთ ლობისტური კომპანიების მიერ ნაწარმოებ კამპანიებზე, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვუპასუხოთ, და ეს გვიწევს ყველას, ვისაც ურთიერთობა გვაქვს, თქვა იგივე ევროპარლამენტარებთან ან სხვადასხვა სტრუქტურების წარმომადგენლებთან ევროკავშირში. რა თქმა უნდა, საუბრობ და გიწევს, რომ დაიცვა სახელმწიფოს ინტერესები, და იმის ნაცვლად, რომ თქვათ, ეს რესურსი და ეს ძალისხმევა იხარჯებოდეს იმაზე, თუ რა გავაკეთოთ ერთად იმისათვის, რომ საქართველომ წინ გადადგას ნაბიჯები ევროკავშირის გზაზე, შენ უნდა ამტკიცო, რომ არაფერი დაგიშავებია, და ის მოსაზრებები, რაც გვესმის, თქვათ, იგივე მოწამვლასთან დაკავშირებით, არასათანადო მოპყრობასთან დაკავშირებით, ეს არის ყველაფერი და მაინც და მაინც გჭირდება თვეები და თქვათ სასამართლოს გადაწყვეტილებები იმისათვის, რომ ეს დაუმტკიცო საერთაშორისო საზოგადოებას. ეს პროცესი, მე არ ვფიქრობ, რომ ასე შეჩერდება. ეს რა თქმა უნდა ალბათ გაგრძელდება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ძალისხმევა და დიდი თანხებია დახარჯული ამ ყველაფერში, და ყველა მოგვიწევს ამასთან გამკლავება. მაგრამ მეორე მხრივ, მეტი ინსტრუმენტია ჩვენ ხელში იმისათვის, რომ ვაჩვენოთ საერთაშორისო თანამეგობრობას ან იმ ადამიანებს, რომლებიც ალბათ თავად არიან ამ კამპანიაში ჩართული, რომ სიმართლე რა მხარეს არის და რა დგას, ასე ვთქვათ, ამ კამპანიის საპირწონედ მეორე მხარეს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის, საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებისთვის, და თუ კი ვინმეს ადარდებს ეს გულწრფელად ის გეოპოლიტიკური მოცემულობა, რა გეოპოლიტიკურ მოცემულობაშიც ჩვენ გვიწევს ამ ყველაფრისთვის ბრძოლა, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. დიდი მადლობა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქრონიკის კითხვის პირდაპირ ეთერში პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი პასუხობდა.